არის პოეზიის საღამო. იქნება ცოცხალი მუსიკა გოვას მუსიკის აკომპანიმენტით, იქნება ცოცხალი შესრულება სიმღერის ფონზე. Да, пишут совсем много гадарем сагамос. Мы дрис самогитхал чем лексепс. Дреона сагамос моклет эсе гадацкаро. Эс бари артикси ари ахал гахснили. Да, аз мეგობრებო гадацкидро დამხმარებოდი ამბარს. Аз патара гонизება შევქმენით, ზოგი მღერი ვარ, ზოგი ლექს ვამბობთ. Ау, смегони ხალხს მოეწონება. Я бевриц мификрия, скарец, რომელიც კი ბევრჯერ მოგვიდა. Тварес მე ვერ გავარ უფრო ძლიერია ისე, რომ ხოლო ჩემი უშენობის მაშინ. Тварес უხარებით ღამეს რომ დაშორდა შენი სიყვარული, ჩემ ხოლმე. ძალიან გიხარო გაიხსნას პატარა ბარი, ძალიან კუდრო ადგილი. Да, ძალიან გიხარია რომ მოგეთ ჩვენ მოგვიწვით ამ საღამოზე და ვიქნებით ძალიან კარგ განწყობაზე.